კრიტიკული მედიის წინააღმდეგ ბრძოლაში რთავს. დედაქალაქის მერი უსაფრთხოების სამსახურის შეფი და კლანური ბიზნესის მეთვალყურე დეიდაშვილი ერთმანეთის მიყოლებით უჩივიან ტელეკომპანიებს. ბიძინა ივანიშვილის მორჩილმა სასამართლომ დღეს უკვე დააკმაყოფილა კალაძის და ლილუაშვილის სარჩელები. ორ დღეში ცნობილი გახდება გადაწყვეტილება მამაცაშვილის საქმეზე. ყველა შემთხვევაში ტელეკომპანიები მთავარი, ტევე პირველი და ფორმულა ანტიკორუფციულ მოძრაობასთან ერთად მოსამართლეებმა გაამტყუნეს და დააკისრეს ჯარიმა, რომელიც უმძიმეს ფინანსურ მდგომარეობაში აყენებს ისედაც კრიზისში მყოფ კომპანიებს. Mariki politicuri care descoperă că criticul imediat este neagdag mirebulia sa apelatio sa sa martlom tavari arhis. Formula este naționaluri mozraugis lideris Levan Khabeishvili este neagdag Grigol Liluashvili sarchelze sa kalakos care descoperă bazalashi datova da soci sub proces mimar cilis amabis pacti da adgina. Reportajul მთავარი არხის ეთერში 2021 წლის 11 დეკემბერს გავიდა, სადაც რესპონდენტები ტრანსნაციონალურ დანაშაულსა და თაღლითურ სქემაში სოსის უფროსის სავარაუდო მონაწილეობაზე საუბრობდნენ. გრიგოლ ლილუაშვილი ეთერში გასულ ყველა ბრალდებას უარყოფს, მოპასუხე მხარე კი აცხადებს, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია და დღევანდელ პროცესზე სამართლიანი გადაწყვეტილების მოლოდინი არ ჰქონიათ. Სასამართლომ სარჩელი არ დააკმაყოფილა არც ერთი აპელანტის სიმართლე რომ გითხრათ, ანუ მქონდა მოლოდინი იმის, რომ იმუშავებდა მეორე ინსტანცია და საქმეს განიხილავდა მაინც, იმიტომ რომ დამრჩა შეგრძნება, რომ საერთოდ არც კი გადაუშლიათ და არც კი უნახავთ, დატოვეს პირველი ინსტანცია ძალაში. რეალურად მოლოდინი დიდი არ გქონდა, თუმცა მაინც ვიტოვებდით იმეც, რომ შესაძლოა მცირედი ცვლილებები მაინც შეეტანათ ამ სრულიად აბსურდულ გადაწყვეტილებაში. ჩვენთვის განსაკვირი არ ყოფილა ის, რომ დღესაც სასამართლომ, რომელიც არ გამორჩევა არც დამოუკიდებლობით და არც მიუკერძებლობით, და ეს ყველასთვის ცნობილი ფაქტია, არ დააკმაყოფილა ჩვენი საჩივარი და შესაბამისად ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ ამ საქმეზე დავას. Ეს პოლიტიკურად მოტივირებული საქმის განხილვით დაიწყო პროცესები საქალაქო სასამართლოში. ხელისუფლების დაკვეთა შესრულებულია მოსამართლე ზალ მარუაშვილმა, ტევა პირველის სამყვანს მაია მამულაშვილს, კახი კალაძისთვის 15000 ლარის გადახდა დააკისრა და ინფორმაციის საჯაროდ უარყოფა მოსთხოვა. თბილისის მერი ტევა პირველის სამყვანს პირდაპირ ეთერში ნათქვამი ფრაზის გამო ედავებოდა. საქმე ტენდერებსა და სავარაუდო კორუფციულ გარიგებას ეხება. ეს არის სასამართლოს მხრიდან მცდელობა, რომ გააკონტროლოს ჟურნალისტების კითხვები და ჟურნალისტების შებოჭოს საკუთარი გადაცემების წაყვანის დროს. კახი კალაძე შეუძლია მოვიდეს ტევაპირველში, ტევაპირველი მას ვერ გადაუხდის ამ თანხას, იმიტომ რომ ჩვენ ანგარიშებზე გვადევს ინკასო და ფინანსურად საკმაოდ მძიმე მდგომარეობა ტელევიზიაში. შეუძლია კახი კალაძეს მოვიდეს და მოსთხოვოს აღსრულების სამსახურს, რომ წაიღოს მიკროფონები, კამერები, რომლითაც ის ამოიღებს სასამართლოს მიერ მიღებული დღევანდელი გადაწყვეტილების თანხას. Საპელაციო სასამართლოში დღეს პოლიტიკურად მოტივირებულ კიდევ ერთ საქმეზე იმსჯელეს. ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილი უჩა მამაცაშვილი ანტიკორუფციულ მოძრაობას სასამართლოში ედავება. საუბარია ეგრეთ წოდებულ კოლ-ცენტრების საქმეზე, რომელთან კავშირშიც მამაცაშვილი დაადანაშაულეს. საპასუხოდ კი ბიძინა ივანიშვილის დეიდაშვილმა მათ წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. ანტიკორუფციულ მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს სარჩელი კიდევ ერთი დადასტურებაა, თუ როგორც ცდილობს ოლიგარქიული რეჟიმი სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას. Საპელაციო კოლეგია, ქართული მართსაჯულება არის ბიძინა ივანიშვილის ინსტრუმენტი და ყველა მოსამართლე, რომელიც ემსახურება ბიძინა ივანიშვილს, არის ფაქტობრივად ტყვედ აყვანილი და ჩვენ გვიჩნდება ეჭვი და ეს ეჭვი არამხოლოდ გონიერული, არამედ უკვე ფაქტებით დადასტურებულია, როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ უჩაზე, მოსამართლე თვითონ ახსენებს ბიძინა ივანიშვილს. Ამ სასამართლო კოლეგიასაც კი წარმოუდგენია, რომ ჩვენ გვიჩივლა ბიძინა ივანიშვილმა. თავად ამბობენ ამას. ანტიკორუფციული მოძრაობის წინააღმდეგ დაწყებულ საქმეზე სააპელაციო სასამართლო გადაწყვეტილებას ორ დღეში გამოაცხადებს. ფაქტი ერთია, რომ ქართული ოცნება სასამართლოს ხელით თავისუფალი მედიისა და არასამთავრობო ორგანიზაციების გაჩუმების მცდელობას და დაშინებას კვლავ განაგრძობს.